თემას, როგორც უკვე გითხარით, საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციას და ამ შეთავაზებას ოკუპირებული ტერიტორიების მაცხოვრებლებისთვის დე-ფაქტო მთავრობები გამოეხმაურნენ. სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობ ჩვენ სტუმართან ერთად. ქეთევან ციხელაშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმოთ, ქალბატონი ქეთევან. საკმაოდ ცეცხლი მძიმე და ემოციური კადრები იყო თემაც. გამოხმაურება ოკუპირებული ტერიტორიებიდან, ვნახეთ, რომ გამოეხმაურა ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა უწყება, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საგარეო საქმეთა უწყება და აღნიშნეს, რომ ეს არის ერთგვარი სატყუარა შეთავაზება ოკუპირებული ტერიტორიების მაცხოვრებლებისთვის იმისა, რომ მათ ისარგებლონ უვიზო მიმოსვლით შენგენის ქვეყნებში. თუ ქონდა საქართველოს ხელისუფლებას მოლოდინი, რომ სწორედ ასეთი რეაქცია ექნებოდათ ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ დე-ფაქტო მთავრობებს. Მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მართლაც ძალიან მძიმე ინფორმაციით და სტატისტიკით დაიწყეთ გადაცემა, მაგრამ ეს არის რეალობა. მე რა თქმა უნდა დაღუპულის ოჯახს მიუსამძიმრებ და აბსოლუტურად ყველა დაღუპულის ავტოავარიებში აჩვენეთ თქვენ სტატისტიკა. ზოგადად სატრანსპორტო საშუალებების რაოდენობაც იზრდება და მე ვფიქრობ ჩვენ აუცილებლად მეტი პასუხისმგებლობით უნდა მოვეკიდოთ. ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტრო ვიცი, რომ ძალიან აქტიურად არის ჩართული არა მარტო კამპანიაში, არამედ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმაში, ისე რომ გზაურობა უსაფრთხო გახდეს, მაგრამ ეს თითოეული ადამიანის პასუხისმგებლობაა, რომ გაუფრთხილდეს ჩვენ სიცოცხლეს, სხვის სიცოცხლეს და მე თქვენს ინიციატივასაც მივესალმები, იმიტომ რომ ეს საზოგადოებრივი აქტივობისათვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველანი ჩავერთოთ ამ კამპანიაში. რა შეეხება ვიზის ლიბერალიზაციის თემას, თქვენის ნებართვით დავიწყებ მილოცვით კიდევ ერთხელ, მთლიანად საქართველოსთვის, ყველა მოქალაქისთვის, იმიტომ რომ უშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო, ფაქტობრივად ხანგრძლივი პოლიტიკური პროცესი დასრულდა და საქართველომ ძალიან დამსახურებულად რეფორმების შემდგომ მიიღო ფაქტობრივად საბოლოო პოლიტიკური დასტური იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქის პასპორტმა ეგრეთ წოდებული შავი სიიდან, ასეც ჰქვია, ევროკავშირის თეთრ სიაში გადაინაცვლოს და შესაბამისად ჩვენმა მოქალაქეებმა ძალიან ხელშესახები სარგებლით შეძლონ, ასე ვთქვათ, სარგებლობა. ცხადია, რომ ჩვენი ამოცანა გახლავთ, ეს გუშინ გავაჟღერეთ, რომ ეს სარგებელი ხელმისაწვდომი გახდეს ასევე აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების მაცხოვრებლებისათვის და ეს არ არის მხოლოდ გზავნილი ან რიტორიკა, ჩვენ საქმით ხდით ამ შესაძლებლობას უფრო ხელმისაწვდომს, რაც გულისხმობს იმას, რომ გეოგრაფიულად ეს სერვისი უფრო მიახლოებულია, მაგალითად გამყოფ ხაზებთან. თქვენ იცით, რომ იუსტიციის სახლებს აქვს იქ თავიანთი წარმომადგენლობა, ასევე პროცედურულად, მაქსიმალურად მოქნილად, ოღონდ რა თქმა უნდა გვაქვს გარკვეული უსაფრთხოების ვალდებულებები, ეს დაცვაი ამის დაცვაც. ბუნებრივია, ესე სხვა გვერდით არ გამოვა, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი გავხადოთ. რაც შეეხება გამოხმაურებებს, ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის ალბათ აფხაზური და ოსური საზოგადოების გამოხმაურება, რომელსაც უფრო არსებითად შევაფასებდი, იქნება ის დამოკიდებულება, ის ინტერესი, რომელსაც მოსახლეობა გამოხატავს. თქოს არ არის ცნობილი მოსახლეობის დამოკიდებულება, ყველაზე მეტად რა თქმა უნდა საინტერესო. ხო და აი ზუსტად ამას ვამბობ, რომ ალბათ შეფასების შესაძლებლობა ჩვენ რეალურად გვექნება მაშინ, როდესაც ამოქმედება ვიზო რეჟიმი და ჩემთვის ინდიკატორი იქნება მოსახლეობის დამოკიდებულება და ინტერესი საქართველოს პასპორტების მიმართ. დღეს ამ რეგიონის მაცხოვრებლების გარკვეულ ნაწილს აქვს საქართველოს მოქალაქის პასპორტი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინტერესი მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება. ეს არის ძალიან ხელშესახები, ძალიან რაციონალური და ძალიან ჰუმანიტარული, ასე ვთქვათ, ნაბიჯიც ჩვენი მხრიდან, მეორეს მხრივ ვალდებულება, იმიტომ რომ ამას პირველად არ ვამბობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ცხადია, ჩვენ გარკვეულ პასუხისმგებლობას და მაღალ პასუხისმგებლობას ვგრძნობთ ამ რეგიონების მოსახლეობის მიმართ, რომელიც დღეს შემოფარგლულია ფაქტობრივად მავთულხართებით და ამ მავთულხართებისა და დაბრკოლებების გამო იმყოფება სწორედ იზოლაციაში და არა ქართული მხარე საქართველოს სახელმწიფოს ან საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან, რაზეც არასწორად ხდება ხოლმე ძალიან ხშირად აპელირება, მავთულხართების ტყვეობიდან დახსნის ერთგვარი ახალი შესაძლებლობაა და ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულება.
თქვენ იცით, რომ ზოგადად ჩვენი მზაობა იმის მიმართ, რომ სხვა სარგებელიც, რომელიც ხელშესახები ხდება დანარჩენი მოქალაქეებისთვის, მაგალითად ეკონომიკური განვითარებასთან დაკავშირებული, ასევე ხელმისაწვდომი გახადოთ. უცხოეთში სწავლის შესაძლებლობა მიეცეთ ბიზნესის წარმოება, პროდუქციის გატანა ექსპორტზე ევროკავშირის ქვეყნებში, ამას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ ხელშესახებ, ასე ვთქვათ, ბენეფიტზე? Დიახ, ჩვენ გვაქვს რამდენიმე მთავარი ამოცანა, რის ფარგლებშიც ხორციელდება საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკა, კერძოდ შერიგებისა და ჩართულობის პოლიტიკა. Და ამ მთავარ ამოცანებს შორის არის ის, რომ ერთი, ვიზრუნოთ სწორედ კონფლიქტით დაზარალებულ მოსახლეობაზე და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებლების ხადი ამ კატეგორიას განეკუთვნებიან. ჩვენ, როგორც სახელმწიფო, დღეს არსებული სერვისები გავხადოთ ხელმისაწვდომი და თქვენ იცით, რომ ასეთი სერვისების ნაწილი მუშაობს იგივე ჯანდაცვის პროგრამა. Და ასევე კიდევ ერთი პრიორიტეტი გახლავთ ის, რომ რაც თანდათან ხდება ხელმისაწვდომი ჩვენი მოსახლეობისთვის და თქვენაც, ასე ვთქვათ, ძალიან სწორი ინტერპრეტაცია გააკეთეთ. დიახ, ეს ეხება უვიზო მიმოსვლას, ეხება უკეთესი განათლების შესაძლებლობებს, იგივე საზღვარგარეთ გაცვლით პროგრამებს, ეხება ეკონომიკურ შესაძლებლობებს, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საქართველოს საექსპორტო პოტენციალის გამოყენება, რომელიც მე ვფიქრობ, რომ დღეს არსებული ვითარების გათვალისწინებით საინტერესო წინადადება არის და შეთავაზება და საშუალება არის ზოგადად მოსახლეობისთვის. თუმცა ამ არსებული განცხადებების ფონზე ვგულისხმობ დე ფაქტო ხელისუფლების მიერ რიგრიგობით გაკეთებულ განცხადებას ვიზო მიმოსვლის შეთავაზებასთან დაკავშირებით. ხომ არ ფიქრობთ, რომ წნეხი მოსახლეობაზე, რომელიც გამოთქვამს სურვილს, რომ დიახ, ისარგებლოს ამ შესაძლებლობებს, რომელსაც მას საქართველოს სახელმწიფო აძლევს, დე ფაქტო მთავრობების მიერ მათზე წნეხი კიდევ უფრო გაძლიერდება? შეძლებს ქართული მხარე დაიცვას ეს ადამიანები, რომლებიც დღეს ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობენ, მაგრამ სურთ, რომ ისარგებლონ იმ უვიზო შესაძლებლობებით, რასაც ვიზა ლიბერალიზაცია აძლევს საქართველოს? პირველ რიგში, რაც მინდა გითხრათ, ის არის, რომ ჩვენი პოლიტიკა, ალბათ ამას შეამჩნევდით, არ არის ძალიან ხმამაღალ რიტორიკაზე გათვლილი, არ არის პოპულიზმზე გათვლილი, ძალიან ბევრ იმ საქმეზე, რომელზეც მაგალითად ჩემი სამინისტრო მუშაობს, ხშირად ჩვენ არ ვსაუბრობთ, მით უმეტეს სახელგვარებით, ვინაობებითა და კონკრეტული სტატისტიკით ეთერებში. და ამოცანა გახლავთ ის, რომ არა თავი მოვაწონოთ ვინმეს, არამედ რეალურად გაკეთდეს საქმე იმ ადამიანების დასახმარებლად, რომლებსაც ძალიან რთულ კონტექსტში უწევთ, მათ შორის ზეწოლების გათვალისწინებით, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, ფიზიკური დაბრკოლებების გათვალისწინებით, რომელიც არსებობს ეგრეთ წოდებულ გადასასვლელ პუნქტებზე, ნაწილის დახურვის შესახებ კეთდება განცხადებები, ნაწილი უკვე წინ ნაწილის უფრო სწორად 2015 წლის გაზაფხულზე ჩაიკეტა. მუდმივად არის ასეთი წინააღმდეგობები და დაბრკოლებები. მე, რა თქმა უნდა, მინდა იმედი დავიტოვო, რომ მოსახლეობას არ შეექმნება პრობლემა, რომ თვითონ გააკეთოს არჩევანი და გამოიყენოს რაციონალური შეთავაზებები, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში ამას აქვს ჰუმანიტარული, ასე ვთქვათ, ხასიათი, იმიტომ რომ თუ კი ასეთი შეზღუდვა მოხდება, ზუსტად ეს არის იზოლაცია. ეს იგივეა, რომ ადამიანებს აუკრძალო, შეუზღუდო უკეთესი მომავლის პერსპექტივა, საკუთარი შვილებისთვის უკეთესი განათლება, ან ჯანდაცვა, ან გაიუმჯობესო სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა. ჩვენ, რა თქმა უნდა, არის პოლიტიკური დღის წესრიგი და ეს ცხადია და ნათელია, მაგრამ ჩვენი მიდგომა სამშვიდობო პოლიტიკაში ესეთია: ვიდრე კომპლექსურ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მივახწევთ დღეს, როდესაც კონკრეტულ ადამიანებს აქვს კონკრეტული გამოწვევები, ჩვენ ალბათ ეს საკითხები გვერდზე უნდა გადავდოთ და იმ სივრცეში, რომელსაც იძლევა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური უკიდურესი ხაზები, ყველა შესაძლებლობა უნდა გამოვიყენოთ. ხშირად ჰუმანიტარულ გამოსავლებზე ვიფიქრობთ, არასტანდარტულ გამოსავლებზე ვიფიქროთ და ამ ადამიანებს შევთავაზოთ ცხოვრების გაუმჯობესების პირობები. მე მინდა, რომ ეს მიდგომა გაზიარებული იყოს ყველა მხარის მიერ, რომელსაც დღეს ძალუც, რომ გააკონტროლოს სიტუაცია და ცხადია გულისხმობ ამ შემთხვევაში დე ფაქტო წარმომადგენლებსაც, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ რეალურ ადამიანებზე რეალურ დროში. ჩემთვის პირადად ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი. ამიტომ კიდევ ერთხელ ჩათვალეთ, რომ გზავნილიც არის, იმედის გამოთქმაც არის, რომ მე იმედს გამოვთქვავ, რომ მოსახლეობას არ შეექმნება დაბრკოლებები იმისათვის, რომ მათ თავიანთი გადაწყვეტილებით ძალიან რაციონალური, პრაგმატული, კონკრეტული შეთავაზებებით ისარგებლოს. უნდა ითქვას, რომ საპასუხო განცხადება გააკეთა ვიქტორ დოლიძემ და მან აღნიშნა
აღმოაჩინა, რომ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების მიღმა აშკარად პუტინის ოკუპანტური რეჟიმის, ასე ვთქვათ, რიტორიკა იკითხებოდა. საინტერესოა, თუ ეთანხმებით ვიქტორ დოლიძეს ამ შეფასებაში და სწორედ გუშინ საუბრობდით ჩვენ სტუმრებთან ერთად ამ თემაზე და ყოველ ასეთ საერთაშორისო წარმატებას საქართველოს მხრიდან მოყვება ხოლმე სულ მცირე განცხადებების დონეზე რუსეთის გარკვეული ზოგჯერ აგრესიული ნაბიჯები. ხომ არ ელოდებით, რომ კიდევ გაგრძელდება რუსეთის მხრიდან საპასუხო ნაბიჯი? თუმცა ამ შემთხვევაში ეს შესაძლებელია იყოს სავიზო რეჟიმის გაუქმება რუსეთის მხრიდან, რაზეც დღეს უკვე ზურაბ ბაბაშიძეც საუბრობდა. პირველ რიგში რაც უნდა ვთქვათ, ეს არის მოცემულობა, ხო, დღეს ეს ტერიტორიები გახლავთ ოკუპირებული და ის პრობლემები, რაზეც ჩვენ საუბრობ, დაბრკოლებები, შეზღუდვები, მავთულხართები, ცხადია, აგებულია ამ რეჟიმის მიერ. და ასეთი შეფასება, რომ ეს განცხადებები აჟღერებს რეალურად იმ ინტერესს, რომელიც უპირისპირდება კონფლიქტის მშვიდობიან მოგვარებას, შერიგებას, ამაში რა თქმა უნდა ვეთანხმები. შესაძლებელია გარკვეული ძალები ზუსტად არსებული ვითარებით ყველაზე უკეთ სარგებლობენ. იმიტომ რომ ახლა არის ექსკლუზიური რუსული კონტროლი, ფაქტობრივად იქ საერთაშორისო წარმომადგენლობა ვერ შედის, ვერც ადამიანის უფლებების დაცვის ინსტრუმენტი, ვერც უსაფრთხოების ინსტრუმენტი, იცით თქვენ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია წლებია ფაქტობრივად სრულად ვერ ასრულებს საკუთარ მანდატს, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე შეთანხმება, მათ შორის რუსეთის რუსეთთან ცეცხლშეწყვეტის შეთანხმებით ფაქტობრივად მიღწეულია, რომ ასეთი მექანიზმი უნდა ამოქმედებულიყო. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ალბათ ღირს დაფიქრება იმაზე, რომ ვის ინტერესებში შედის არსებული მდგომარეობა. პირადად მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს არსებული მდგომარეობა და ტენდენცია, თუ კი ჩვენ ვერ მოვახერხეთ ის, რომ გადავიდეთ იმ კონსტრუქციულ მიდგომებზე, რომელზეც წეღან გესაუბრებოდით და ადამიანებზე ჰუმანიტარული თვალსაზრისით ვიზრუნოთ, დღევანდელი მდგომარეობა არ ემსახურება არც ქართველების, არც აფხაზების და არც ოსების ინტერესებს. ეს არის ძალიან ცალსახა. ყველანი ჩვენ ამ სიტუაციის მძევლები ვართ, ზარალდებით, პირველ რიგში ზარალდება ხალხი. ამიტომ მე მგონია, რომ ჩვენ დავიფიქროთ იმაზე, ჯობია რომ ტანკებს და მავთულხართებს ქონდეს ისეთი მდგომარეობა, როგორიც დღეს არის, და ასე ვთქვათ, იმ ძალებს მოემსახუროთ, ვისაც არ უნდა კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარება. ან ყოველ შემთხვევაში დღეს მიაჩნია, რომ არსებული სტატუს-კვო არის ყველაზე კარგად ემსახურება მათ ინტერესებს, თუ ჩვენ გადავდგათ ნაბიჯები. ის პლატფორმა, რომელიც ჩვენ გვაქვს, აი რაზეც მე თქვენ გესაუბრებოდი, შერიგების ქართულობის პოლიტიკა, სხვათა შორის არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული და გრძელვადიანად იგივე თუნდაც რუსეთის ინტერესებსაც უკეთ მოემსახურებოდა სტაბილური მშვიდობიანი მეზობელი საქართველო, ვიდრე ის სიტუაცია, რომელიც დღეს არის. ძალიან ხშირად ჩვენ საუბრობთ რაზე, რომ ჩვენს ინტერესშია სტაბილურობა. რა თქმა უნდა, ჩვენს ინტერესში გახლავთ პირველი ინტერესი, რაც არის, ეს არის მშვიდობა და სტაბილურობა, რაც არის ჩვენი ქვეყნის განვითარების წინაპირობა და კონფლიქტის მოგვარების წინაპირობა. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ დაინტერესებული არსებული ვითარების სტაბილიზაციით. მით უმეტეს, ეს არ არის გაყინული მდგომარეობა, ეს არის ძალიან დინამიური რუსიფიკაციის პროცესი, რომელიც ადამიანების ინტერესებსაც უქმნის საფრთხეს. სხვათა შორის არსებული იქ მცხოვრები ადამიანების იდენტობას და ასე ვთქვათ, თვითმყოფადობასაც უქმნის საფრთხეს და რა თქმა უნდა, გრძელვადიანად ეს ვერ იქნება სტაბილურობის გარანტი. თუმცა ზურაბ ბაბაშიძემ დღეს ისიც აღნიშნა, რომ ვიზა ლიბერალიზაციას ჩვენ რუსეთთან დიალოგის გარეშე ვერ მიუახლოვდებოდით, ანუ გაჭირდებოდა ვიზა ლიბერალიზაციასთან რუსეთთან დიალოგის გარეშე მიახლოვება. ანუ ეს ერთგვარი ნებართვა იყო, ჟესტი იყო რუსეთის მხრიდან, რომ ხო დიალოგის შემდეგ, კონსტრუქციული საუბრების შემდეგ, მოლაპარაკებების შემდეგ, გარკვეულ საკითხებზე შეთანხმების შემდეგ ჩვენ გვექნებოდა გზა ხსნილი ვიზა ლიბერალიზაციისკენ. იცით რა არის, ჩვენი მიდგომა რუსეთთან დაკავშირებით, მე მგონი, ძალიან გამოკვეთილია. ერთი მხრივ არის ძალიან პრინციპული და ძალიან შეურიგებელი, თუ შერიგებაზე ვსაუბრობთ აფხაზებთან და ოსებთან.
ოკუპაციის ფაქტთან, ამიტომ ჩვენი ხაზი არის დეოკუპაცია, მაგრამ ამის პარალელურად ის არქეი, რომელიც მუშაობს უბრალოდ ბატონის ზურაბაშიძე და მისი ვიზავი რუსეთის მხრიდან საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგენე და ბატონი კარასინი, ეს არქი უბრალოდ ჩვენი ურთიერთობების დეესკალაციას ემსახურება და გარდა გარკვეული კონკრეტული ნაბიჯებისა, რაც ამ არქის მეშვეობით გადაიდგა, ეს არის ჩვენი მხრიდან გზავნილი, რომ საქართველო არავის წინააღმდეგ არ არის, მისი განვითარების ვექტორი არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული, მისი ევროპული მისწრაფება არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული, ეს არის ცალსახად კონსტრუქციული პლატფორმა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯი. რაც შეეხება ვიზის ლიბერალიზაციას, პირადად მეც მუშაობდი ამ საკითხზე, ჯერ კიდე როცა სამოქალაქო საზოგადოებაში გახლდით ჩემს კოლეგებთან ერთად და რა თქმა უნდა ჩვენ გავწეთ ძალიან დიდი სამუშაო, ობიექტურად დიდი სამუშაო ჩვენს პარტნიორებთან, ევროკავშირთან, წევრ ქვეყნებთან, იმისათვის რომ ჩვენ დაგვემტკიცებინა, რომ ჩვენ ვართ საიმედო პარტნიორი, ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც საკუთარ ვალდებულებებს პირნათლად ასრულებს და ზუსტად აი ამის გამო მივიღეთ ჩვენის დამსახურებული, ასე ვთქვათ, ლიბერალიზაციაზე გადაწყვეტილება გუშინ მნიშვნელოვან დღეს, რა სამუშაოც ჩვენ ჩავატარეთ და თქვენ ადრე მკითხეთ და უშოთ ეს რა რეაქციებია და ძალიან სამწუხაროა, როდესაც ასეთ ნაბიჯებს ხადია მოყვება აგრესიული რეაქცია და აგრესიული განცხადებები. ზოგადად სამწუხარო ყველაზე ის გახლავთ, რომ ჩვენთან, ჩვენს რეგიონში ამ ინტერესების დაპირისპირება არ ხდება ვინმეც შესთავაზებს ამ ქვეყნებს, ხო? ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ძალა და ტანკები და მეორის მხრივ გვაქვს მიმზიდველი ევროკავშირი, ეკონომიკური შესაძლებლობები, დემოკრატია და ასე შემდგომ. ამიტომ ჩვენი ქვეყნის არჩევანი და კურსი, გარდა იმისა, რომ ისტორიულად და ცივილიზაციური წინაპირობებით არის, ასე ვთქვათ, განპირობებული, ძალიან რაციონალურიც არის. ჩვენ ნორმალური განვითარება გვინდა, ჩვენ გვინდა დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობა, ეკონომიკური კეთილდღეობა ჩვენი მოსახლეობისთვის და ჩვენ გვინდა დაცული ადამიანის უფლებები თავისუფალ საზოგადოებაში. ჩვენ არ გვინდა მართლმსაჯულები ჩემოსაზრული საზოგადოება და ეს არის ალტერნატივა, რასაც დღეს საქართველოს თავაზობს, მათ შორის აფხაზეთისა და ცხინვალის მოსახლეობა. ქაუტენ ქეთევან, თქვენ ამ გადაცემაშიც არაერთხელ გითქვამთ, რომ ნაკადი ოკუპირებული ტერიტორიებიდან მაცხოვრებლებისა იმის გამოციყო გაზრდილი, რომ მათ შესაძლებლობა ქონდათ საყოველთაო ჯანდაცვის პროექტით ესარგებლად. საინტერესოა, ახლა როდესაც ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება, რომ გარკვეული კორექტივები შევიდეს საყოველთაო ჯანდაცვის პროექტში და ბუნებრივია ყველა ვერ ისარგებლებს, საინტერესოა, შეეხება თუ არა ეს კორექტირება ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაცხოვრებლებს და ისინი ისევე შეძლებენ თუ არა სარგებლობა საყოველთაო ჯანდაცვით პაკეტით, როგორც აქამდე სარგებლობდნენ. დიახ, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის მოსახლეობისათვის ერთ რეფერალური პროგრამა მოქმედებდა საერთო, ასე ვთქვათ, პლატფორმის ფარგლებში, თუმცა არის სპეციფიური პროგრამა, რომელიც გრძელდება და ჩვენ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით ცვლილებების გარეშე მუშაობას. შესაბამისად ძალიან მაღალიც არის, ასე ვთქვათ, ზრდა, ძალიან თვალშისაჩემია მომართვიანობის ბოლო წლების განმავლობაში, ადრეც მგონი მითქვავს თქვენს ეთერში, და აი ჯანდაცვის ეს პროგრამა აუცილებლად გაგრძელდება ორივე რეგიონის მაცხოვრებლებისთვის. რაც შეეხება საინფორმაციო კამპანიას, ხელისუფლებამ უკვე დაანონსა, რომ საინფორმაციო კამპანია დაიწყება ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, მათ შორის განმარტებული იქნება ყველა ის რეგულაცია, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ. საინტერესოა, ოკუპირებული ტერიტორიების მაცხოვრებლებისთვის თქვენ როგორ, რა ფორმით, რა არხით უზრუნველყოფთ ინფორმაციის მიწოდებას, რათა ყველა მიწოდეს, რა შესაძლებლობით შეუძლიათ მათ ისარგებლონ და რა რეგულაციებში უნდა მოექცნენ, რა უნდა გაითვალისწინონ. რა თქმა უნდა, ერთის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა მოქალაქემ კარგად იცოდეს, რას ნიშნავს უვიზო მიმოსვლა, ანუ რა პროცედურებთან არის დაკავშირებული და მე წეღან სხვა საკითხთან მიმართებაში ვთქვი, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ვალდებულებაა, რომ ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი გახადოს თითოეული მოქალაქისთვის, მაგრამ თავისუფალ საზოგადოებაში თავისუფალ მოქალაქეებს პასუხისგებლობის ინდივიდუალური წილიც აქვთ და შესაბამისად მე მინდა, რომ ჩვენი მოქალაქეები ამ ძალიან დიდ მიღწევას გარკვეულწილად პასუხისმგებლობა
პასუხის კებლობით მოეკიდონ, ვიცით რა, მაგალითად რა რთულ პერიოდში მოგვიწია ჩვენ ვიზის ლიბერალიზაციის მიღება, როდესაც არის ძალიან ასე ვთქვათ სერიოზული კამპანია მიგრაციის წინააღმდეგ, არალეგალური მიგრაციის წინააღმდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ცალკე პროცედურები. ახლა რაც შეეხება უშუალოდ საქართველოს პასპორტის მიღების პროცედურებს, ხადია ჩვენ ამ მიმართულებაზე ვმუშაობთ, რომ შესაბამისი ფორმებით იმის გათვალისწინებით, რომ ესეთი თავისუფალი წვდომა მედიაზე აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში ყოველ შემთხვევაში მთლიანად მთელ არეალში არ გახლავთ და არსებობს ამის საშუალებები და გასაგებენაზე ყველა მაცხოვრებლისთვის ჩვენ ეს პროცედურები ხელმისაწვდომი გავხადოთ და ძალიან მნიშვნელოვანია, ეს სამუშაო უკვე დაწყებულია, დიდწილად უკვე დასრულებულია და ცხადია ეს მექანიზმები ჩაერთვება, როდესაც ეს რეჟიმი ამოქმედდება. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ დღეს ძალიან კონკრეტულ შეთავაზებებზე ვმუშაობთ, არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ დღეს ასევე ვიზიტად საქართველოში იმყოფებოდა ავსტრიის საგარეო საქმეთა მინისტრი, ეუთოს თავმჯდომარე ქვეყანა, რომელიც სხვათაშორის დღეს ესწრებოდა ერგნეთში გამართულ ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმის შეხვედრას და მისი მთავარი გზავნილი ზუსტად ამ შეხვედრაზეც გახლდათ ის, რომ ჩვენი პარტნიორები დაინტერესებული არიან ადამიანებს დაეხმარონ ცხოვრების პირობების გაუმჯობესებაში. ამიტომ ჩვენს მიდგომასა და ჩვენი ევროპელი პარტნიორების მიდგომას შორის, ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიდგომას შორის გახლავთ სრული თანხვედრა და მე იმედი მაქვს, რომ ეს კონსტრუქციული მიდგომა ჯერონად იქნება აღქმული, დაფასებული და შესაბამისი გამოხმაურება ექნება ორივე რეგიონში. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ქეთევან ციხელაშვილი იყო ჩვენთან ერთად, გადაცემით.